მოგესალმებით. Quorumi რადგან გვაქვს. შეგვიძლია დღევანდელი კომიტეტის ხდომა გახსნილად გამოვაცხადოთ. დღევანდელი საკომიტეტო მოსმენის ფარგლებში ჩვენ განვიხილავთ ორ საკითხს. პირველ საკითხს წარმოგვიდგენს გარემოსა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ბატონი ზურაბ ეზოგბაია. მეორე მოსმენით უნდა განვიხილოთ როგორც წამყვანმა კომიტეტმა რაჭის დაცული ტერიტორიების შექმნისა და მართვის შესახებ კანონი და მისი თანმდევი კანონის პროექტი საქართველოს ადმინისტრაციულ-სამართალდამყართა კოდექსის შესახებ. მეორე საკითხად მოვისმენთ გარემოსდაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრის დირექტორის ანგარიშს. ანგარიში შეეხება ცენტრის საქმიანობას 20-25 წლის განმავლობაში. თუ შენიშვნები არ გვაქვს წარმოქმნილ დღის წესრიგთან დაკავშირებით, შეგვიძლია დავამტკიცოთ დღის წესრიგი. დიდი მადლობა. ახლა მინდა ვთხოვ ბატონ ზურაბ ეზოგბაიას, მეორე მოსმენით წარმოადგინოს რაჭის დაცული ტერიტორიების შექმნის შესახებ კანონში ცვლილებები და მისგან გამომდინარე ადმინისტრაციულ-სამართალდამყართა კოდექსში ცვლილებები. ამასთან ჩვენ სამინისტროსთან აქტიურად ვიმუშავეთ და გარკვეული შენიშვნები გვქონდა, როგორც გახსოვთ პირველი მოსმენისთვის, რაზეც ბატონ ზურაბი თვითონ მოგვახსენებს. გთხოვთ ბატონ ზურაბ. მადლობთ ავტორმა, მოგესალმებით. წარმოგიდგენთ საკანონმდებლო პაკეტს რაჭული დაცული ტერიტორიების შექმნის და მართვის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე კანონპროექტს და თანამდებობ ადმინისტრაციულ-სამართალდამყართა კოდექსში ცვლილებას. კანონპროექტი მიზნად ისახავს რაჭის რეგიონში შესაბამისი სისტემის ჩამოყალიბებას დაცული ტერიტორიების თვალსაზრისით. მოგეხსენებათ, რომ ეროვნული პარკი აქ შექმნილი იყო, ხდება ეროვნული პარკის გაფართოება. ეროვნული პარკის საერთო ფართობი შეადგენს 55,594 ჰექტარს. გარდა ამისა, თანამდებობად გაფართოვდება ეროვნული პარკის დამხმარე ზონა, მრავალმხრივი გამოყენების ტერიტორია, რომელიც მოიცავს 1307 ჰექტარს. ჩამოყალიბდება ამბროლაურის დაცული ლანდშაფტი, რომელიც მოიცავს 50,240 ჰექტარს და 5 რაჭის ბუნების ძეგლი ჩამოყალიბდება. ეს გახლავთ მღვიმეები, რომლებიც ატარებენ უნიკალურ ხასიათს და მათი დაცვა არის აუცილებელი დაცული ტერიტორიების მიზნობრიობიდან გამომდინარე. კანონპროექტთან დაკავშირებით, საკანონმდებლო პაკეტთან დაკავშირებით ზოგადად მოგახსენებთ, რომ ჩატარებული იყო წინასწარ განხილვები რეგიონში ადგილობრივ მოსახლეობასთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან, მუნიციპალიტეტებთან და მათი მხრიდან არის სრული მხარდაჭერა და ეს პროექტი არის მათთან ერთად დამუშავებული. გარდა ამისა, ესე იგი მოგეხსენებათ, რომ ეროვნული პარკის შემთხვევაში ეროვნული პარკის ადმინისტრაცია უკვე მოქმედებს და ის ფუნქციონირებს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სისტემაში. ადმინისტრაციას დაჭირდება პროექტის მიღების შემთხვევაში გაძლიერება, რამოდენიმე საშტო ერთეულის დამატება, ეს გახლავთ 4 საშტო ერთეული და შესატყვისი კორექტირება ბიუჯეტში. რაც შეეხება რაჭის დაცულ ლანდშაფტს, ამ შემთხვევაში დაცულ ლანდშაფტი დელეგირებული უფლებამოსილების ფარგლებში იქნება მართული ამბროლაურის მუნიციპალიტეტის მიერ და აი აქ ჩამოსაყალიბებელი იქნება დაცულ ლანდშაფტის ადმინისტრაცია, რომელიც წარმართული იქნება მერიის შესაბამისი მერიის მხრიდან და დელეგირებული უფლებამოსილების ფარგლებში სახელმწიფო ბიუჯეტიდან იქნება გამოყოფილი სათანადო თანხები. ეს საკანონმდებლო პაკეტი ხელშეუწყობს ძალსახად გარემოს დაცვას და ხელშეუწყობს ფიზიკურ დაცვას იმ რესურსების, რომლებიც რაჭის რეგიონში არის განთავსებული, ხელშეუწყობს ადგილობრივ ლანდშაფტის დაცვას და განვითარებას, რეკრეაციულ საქმიანობას და ბუნებრივია ამის თანმდებობად ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმების პოლიტიკაში იქნება სწორად წარმართული და ადგილობრივ ტურისტულ პოტენციალს გააზრდის. კანონპროექტით გათვალისწინებული ხარჯები მიახლოებით ასე გამოიყურება, რომ ეროვნული პარკის გაფართოებასთან დაკავშირებით სახელმწიფო ბიუჯეტში დამატებით საჭირო იქნება 214,860 ლარი წლიურად. ეს დაფინანსება იქნება უზრუნველყოფილი ჩვენი დონორი ორგანიზაციის, ჩვენი პარტნიორის მეშვეობით 2029 წლის ჩათვლით, ხოლო დაცული ლანდშაფტის შემთხვევაში აქ ხარჯები წლიდან წლამდე განსხვავებული იქნება, თავიდან მატერიალურ-ტექნიკური ბაზის ჩამოყალიბებას დასჭირდება მეტი რესურსი და ჯამურად მომდევნო
ესე იგი 3 წლის განმავლობაში ეს ხარჯი შეადგენს დაახლოებით 1.5 მილიონ ლარს. დეტალური გათვლა წარმოდგენილია განმარტებით ბარათში. კომიტეტთან ერთად ჩვენ ინტენსიურად ვიმუშავებთ ამ კანონპროექტზე, როგორც პირველი მოსმენის დროს, ასევე დღესდღეობით აი მეორე მოსმენისთვის კანონპროექტის წარმოსადგენად და მთელი რიგი დებულებების იქნა ან გამარტივებული ან დაზუსტებული მათი ერთგვაროვანი ახმის მიზნით. მათ შორის წინა ეტაპზე მოგეხსენებათ, რომ თავდაპირველი კანონპროექტი ითვალისწინებდა ორ-ეტაპიან გაფართოებას ეროვნული პარკის. ეს აღარ ხდება და სტაბილურად ესე იგი თავიდანვე ჩვენ ვდებთ იმ ფართობებს, რომელიც ეროვნული პარკის მხრიდან იქნება დაფარული და დაცული ლანდშაფტი იქნება იმოცულობით იმ მასშტაბით, როგორც საბოლოო ჯამში უნდა ყოფილიყო. ასევე ცვლილებები შეეხო მეორე მოსმენისთვის უკვე კონკრეტულ პოზიციებს, ეს გახლავთ კანონპროექტი გათვალისწინებული 6.2 მუხლი, რაჭის დაცული ტერიტორიების დაცვისა და სარგებლობის რეჟიმი. აქ ამ დასახელებული მუხლის 4 პუნქტი ითვალისწინებდა მრგვალი მორის დამზადებასთან დაკავშირებით უფლებამოსილებაზე მითითებას. ეს უფლებამოსილება უკვე განსაზღვრულია ტყის კოდექსით და შესაბამისი კომპეტენცია ფიქსირდებოდა ორ ნაწილში. ერთი გახლავთ ადგილობრივი მოსახლეობის საჭიროებისთვის და მეორე თვითონ დამხმარე ზონის სარგებლობის ფარგლებში. იმისთვის რომ დაზუსტებულიყო ეს გამოყენების მიზნობრიობა, ჩვენ ჩავამატეთ 4 პუნქტში მეორე ნაწილში წინადადების დაზუსტება, რომ რაჭის ეროვნული პარკის მრავალმხრივი გამოყენების ტერიტორიის დამხმარე ზონის ფარგლებში მოხდება აი ამ უფლებამოსილების ამსარგებლობის გამოყენება. გარდა ამისა, იგივე მუხლის შემდგომ პუნქტში, მეხუთე პუნქტში შეტანილი იქნება ცვლილება და ამოღებულია სიტყვები ამ დაცული ტერიტორიის მენეჯმენტის გეგმის ან დროებითი რეგულირების წესით, ვინაიდან ეს ჩანაწერი უკვე ზედმეტია, მანამდე პუნქტი მთავრდება მითითებით მოქმედ კანონმდებლობას და კერძოდ მოქმედი კანონმდებლობით განისაზღვრება დაცული ლანდშაფტის, ამბროლაურის დაცული ლანდშაფტის ტერიტორიაზე დაშვებული საქმიანობა და რესურსით სარგებლობის ფარგლები. და ბოლო პოზიცია გახლავთ ამავე მუხლის 6 პუნქტის დეკვე პუნქტი, რომელიც მთლიანად ჩამოყალიბდა ახალი რედაქციით, მე მოგახსენებთ ამ რედაქციას, ადგილობრივი მოსახლეობის საჭიროების გათვალისწინებით მენეჯმენტის გეგმის ან დროებით რეგულირების წესით განსაზღვრულ შემთხვევებში და დაშვებული საქმიანობისთვის ბუნებრივი რესურსებით სარგებლობა, ტრადიციული სასოფლო-სამეურნეო საქმიანობების განხორციელება საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად. ყველაფერი ეს გახლავთ მითითება იმ დაშვებულ საქმიანობებზე, რომელიც კანონით არის გათვალისწინებული ამბროლაურის დაცული ლანდშაფტის ტერიტორიაზე. და ბოლო პოზიცია, რომელიც მეორე მოსმენისთვის ექვემდებარება ცვლილებას, პაკეტის ორივე კანონპროექტში, მათი ამოქმედების ვადის კუთხით მითითება იყო 2026 წლის 1 იანვარზე და ეს ვადა გადაიწევს შესაბამისად 2027 წლის 1 იანვარზე, რაც მოგცემს საშუალებას, რომ 2027 წლის სახელმწიფო ბიუჯეტში შესაბამისი შესწორებები აისახოს და ბიუჯეტის მხრიდან, ფინანსური უზრუნველყოფის მხრივ ჩვენ მზად დავხდეთ ამ კანონპროექტების, ამ საკანონმდებლო პაკეტის ამოქმედებას. ერთი კიდევ რაც მნიშვნელოვანია, კომიტეტთან თანამშრომლობით წინა ეტაპზე შესწორდა რამოდენიმე პუნქტი, მათ შორის იყო დაცული ლანდშაფტის ტერიტორიაზე წყლის რესურსებით სარგებლობა, მათ შორის ძირითადი მდინარეების შენაკადებზე ჰესების შენლობის კუთხით და ჰესების ესე იგი სიმძლავრეც მათი დაშვება ამ საქმიანობის იქნა გათვალისწინებული მხოლოდ მენეჯმენტის გეგმით გათვალისწინებულ შემთხვევაში, თევზის ქვირითობისთვის გათვალისწინებული ესე იგი შეზღუდვების დაცვით და მხოლოდ ლიმიტირებული სიმძლავრის ფარგლებში. ისეთ შემთხვევაში, როდესაც გეზეშეს შეფასებას კანონმდებლობა არ ითვალისწინებს. ძირითადად ეს ცვლილებებია, რაც ამ საკანონმდებლო პაკეტში ჰქონდა განხორციელებული და გთხოვთ მხარდაჭერას. კი ბატონო, დიდი მადლობა. კითხვები ხომ არა გვაქვს? გთხოვთ ბატონო.
მადლობა ქალბატონ მაია, მადლობა ბატონ ზურაბ კანონპროექტის წარმოდგენისთვის და იმ შენიშვნების გათვალისწინების, რომელიც ჰქონდა კომიტეტს. ერთი შეკითხვა, რომელიც უკავშირდება თქვენ 4 ახალი შტატი ახსენეთ, ეს ალბათ იგულისხმება პირველ ეტაპზე და 2026 წელს. მომავალ წლებში რა რაოდენობის შტატები შეიძლება გახდეს საჭირო რომ დაემატოს და თქვენ ასევე ახსენეთ 1.5 მილიონი მომავალი 3 წლის განმავლობაში. ამაზე რო გვიპასუხოთ და ერთი კითხვა, რომელიც ასევე უკავშირდება 5 ბუნების ახალი ძეგლის დამატებას, მათთან მისასვლელი გზები, ბილიკები, ტურისტულად ხელმისაწვდომი გახდეს ამ მიმართულებით თქვენ გეგმავთ თუ მათ შორის ჩაერთვება ტურიზმის ადმინისტრაცია, უფრო ხელმისაწვდომი გახდეს ეს ახალი ძეგლები მოქალაქეებისთვის. მადლობა. კი ბატონო, მოგახსენებთ, ესე იგი საშტატო ერთეულებთან დაკავშირებით როგორც ვახსენე, ესე იგი 4 საშტატო ერთეული დამატებული იქნება უკვე არსებულ რაჭის ეროვნული პარკის ადმინისტრაციას, ვინაიდან ეს ადმინისტრაცია უკვე დაკომპლექტებულია და მოქმედებს რაჭის ეროვნული პარკის ძირითად ტერიტორიაზე, ხოლო ამბროლაურის დაცულ ლანდშაფტი მთლიანად მისი ადმინისტრაცია მთლიანად ახლიდან არის შესაქმნელი და აქ 20 ერთეული იქნება, ეს მნიშვნელოვანია ადგილობრივი მოსახლეობისთვისაც და მუნიციპალიტეტის საქმიანობისთვისაც. ბიუჯეტი, რომელიც გათვალისწინებულია მომდევნო წლებისთვის, ესე 2029 წლის ჩათვლით რაჭის ეროვნული პარკის გაფართოებისთვის ეს მთლიანად იქნება დაფარული ჩვენი დონორების მხრიდან, მხარდაჭერის მხრივ. ხოლო სახელმწიფო ბიუჯეტიდან იქნება უზრუნველყოფილი დელეგირებული უფლებამოსილების კომპენსირება ამბროლაურის მუნიციპალიტეტისთვის და იმ ხარჯების დაფინანსება, რაც უკავშირდება ამბროლაურის დაცული ლანდშაფტის ადმინისტრაციის დაკომპლექტებას. პირველ წელს ეს ხარჯი უფრო ზუსტად იქნება 694,522 ლარი, ხოლო მომდევნო წლებში შექმნის შემდგომ ეს არის 2028-29 წლები, შესაბამისად 467,482, 390,727 ლარი. და შემდგომში დაახლოებით 390,000 ლარის ფარგლებში არის პროგნოზირებული. რაც შეეხება უნიკალურ ბუნების ძეგლებს, ამ ღვინებთან დაკავშირებით იქნება შესწავლილი მათი ტურისტული საქმიანობის გამოყენების შესაძლებლობა, ბუნებრივი ამის გაკეთება შესაძლებელი, შესაბამისი ზედამხედველობის კონტროლის ქვეშ დაწესების გამოყენებით, ამისთვის დადგინდება სათანადო რეჟიმი და სპეციალური პროგრამა უნდა იქნეს დამტკიცებული მთავრობის მხრიდან ჩვენი სამინისტროს წარდგინებით, ანუ ეს იქნება ეროვნულ პარკთან პარკის ადმინისტრაციასთან, მუნიციპალიტეტთან ერთად მართული პროცესი, რომელიც ბუნებრივია საჭიროების შემთხვევაში, მოთხოვნის შემთხვევაში უზრუნველყოფს ამ ბუნების ძეგლების ხელმისაწვდომობას დაინტერესებული პირებისთვის. დიდი მადლობა ბატონ ზურაბ, მეთკითხვები არ არის. ბატონ ზურაბ, ერთი ზოგადი საკითხი მინდა უბრალოდ აღვნიშნო კომიტეტის წევრებისთვისაც საინფორმაციოდ. ამ რაჭის დაცული ტერიტორიების შექმნის ფარგლებში, როგორც ბატონ ზურაბ ბრძანა, ჩვენ ვქნით ამბროლაურის დაცულ ლანდშაფტს, რომელსაც სამართავად გავდავცემთ მუნიციპალიტეტს. ანუ ეს არის, ასე ვთქვათ, საკითხი, რომელიც უფრო კომპლექსურ მსჯელობას საჭიროებს, ანუ ჩვენ ამ გზით მივდივართ დაცულ ლანდშაფტებს გადავცემთ მუნიციპალიტეტს სამართავად თავისი, ასე ვთქვათ, იმ დაშვებული საქმიანობით, რომელიც კანონმდებლობით დაიშვება, თუ ასე ვთქვათ, ვიფარგლებით მხოლოდ ამბროლაურის დაცული ტერიტორიებით, ეს ესეთი გლობალურად საბჭოთა თემაა, რომელსაც ჩვენ აუცილებლად დავუთმობთ საომავლოდ კომიტეტის ხდომას, იმიტომ რომ თუ ჩვენ ერთ რეგიონში გადავწყვეტთ, რომ მუნიციპალიტეტმა მართოს ადგილობრივი რესურსი, მოგეხსენებათ, ადგილობრივი მმართველობის კოდექსის მიხედვითაც ჩვენ ასე ვთქვათ, გვაქვს ვალდებულება, რომ ეტაპობრივად მუნიციპალიტეტს გადავცეთ სამართავად ადგილობრივი რესურსი, ბუნებრივი რესურსი, ეს ასე ვთქვათ, დაცული ლანდშაფტის მართვა, ერთგვარი ჰიბრიდული ფორმაა ბუნებრივი რესურსების მართვის და ვფიქრობ, რომ აუცილებელია გქონდეს, ასე ვთქვათ, კომპლექსური ხედვა საომავლოდ თუ რომელ რეგიონს რა ტიპის ბუნებრივი რესურსებს გადავცემთ სამართავად და იქნება ეს მხოლოდ დაცული ტერიტორიების ფარგლებში თუ ზოგადად უკვე თვითმმართველობის კოდექსთან გამომდინარე ყველა ბუნებრივი რესურსს შევეხებით, ასე რომ ეს საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, მინდა კომიტეტის წევრების და ბატონ ზურაბის ყურადღებას გავამახვილო ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენ ბევრი არ გვაქვს დაცული ტერიტორია, დაცული ლანდშაფტი, რომელიც ადგილობრივი თვითმმართველობის მხრიდან იმართება, თუმცა კანონმდებლობა იძლევა ამის საშუალებას, როგორც თვითონ კანონის საშუალებით, ასევე მთავრობის აქტით, რომ ასე ვთქვათ, გარკვეულწილად ბუნებრივი რესურსი
დაცული ტერიტორიების ფარგლებში იმართოს ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ. ამიტომ გთხოვთ, რომ ამ საკითხის ყურადღება მივაქციოთ, ბატონ ზურაბსაც ვთხოვდა საომავლოდ ასე ვთქვათ, ამ ჭილში მივიღოთ ამ კუთხით გადაწყვეტილება. ბატონ ზურაბ, ძალიან დიდი მადლობა კომიტეტთან აქტიური თანამშრომლობისთვის. ნამდვილად ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ბატონ ზურაბი ჩვენთან ძალიან კონსტრუქციულად თანამშრომლობს და ერთობლივად ვაღწევთ იმ შედეგს, რომელიც მისაღებია როგორც მთავრობისთვის, ასევე პარლამენტისთვის. დიდი მადლობა ბატონ ზურაბ. დიდი მადლობა ხალხო მაია კომიტეტის პატრიოტულ წევრებსაც გადავხდი დიდ მადლობას. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კონსენსუსს ვაღწევდეთ აი ესეთ ძალიან სენსიტიურ თემებზე, რომელიც უკავშირდება დაცულ ტერიტორიებს, გარემოს დაცვას და იყოს ის სიგნალები, ის აღქმა მოსახლეობის მხრიდან, რომელიც ნამდვილად იდება ამ კანონპროექტების შინაარსში. Გავუტოვე მაერას თქვენ ბრძანებთ, ესე იგი ჩვენს სამინისტროსაც ზუსტად იგივე ხედვა აქვს, რომ დაცულ ლანდშაფტებთან მიმართებაში ეს ფორმა უნდა იყოს მუნიციპალიტეტის მომზადება უფრო მეტი ფუნქციის ასაღებად. იმის მსგავსად, როგორც ჩვენ ახლა აფიქსირებთ, რომ შეიძლება 5 წლის შემდეგ ტყის რესურსი დაცულ ლანდშაფტის ფარგლებში გადაეცეს მუნიციპალიტეტს, თუმცა ეს არ არის სავალდებულო, ეს არის განაცხადი, რომელსაც მუნიციპალიტეტი უნდა მომზადდეს ღონისძიებათა მთელი სისტემის გატარების შედეგად. ეს ღონისძიებათა მთელი სისტემა გულისხმობს კანონმდებლობის დახვეწას, უფრო მეტ ადაპტაციას თანამედროვე მოთხოვნების და დღევანდელი რეალობის წინაშე და მეორე მხრივ თვითონ ადგილობრივი ადმინისტრაციების გაძლიერებას და მართვის სისტემის სრულყოფას თქვენთან თანამშრომლობით და თანადგომით. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა ბატონ ზურაბ. ახლა ქალბატონ თამთას ვთხოვ. ქალბატონი თამთა ჩვენთან კომიტეტში ახალ რანგში, ასე ვთქვათ, როგორც ცენტრის ხელმძღვანელი პირველად არის. ქალბატონი თამთა დანიშვნის შემდგომ ძალიან აქტიურად ჩაუდგა იმ პროცესებს და სათავეში, რომელიც გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრს ავალია კანონმდებლობის ფარგლებში, შესაბამისად საინტერესო იქნება ანგარიშის მოსმენა, გასული წლის ანგარიშის მოსმენა და ქალბატონი თამთა ალბათ ორი სიტყვისად გვეტყვის მის საომავლო ხედვებს ცენტრის გაძლიერებასთან მიმართებით. გთხოვთ ქალბატონ თამთა, დაახლოებით 10 წუთი რომ გამოვიყენოთ მაქსიმალურად, რომ კომიტეტის წევრებს გავაცნოთ ანგარიში. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მაია, მოგესალმებით, მივესალმები პარლამენტის წევრებს და მივესალმები შესაბამისი კომიტეტის აპარატის თანამშრომლებს. მადლობას მოგახსენებთ დათმობილი დროისათვის და წარმოგიდგენთ გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრის 2025 წლის საქმიანობის ანგარიშს. აქვე შესავალისათვის მინდა აღვნიშნო და უცხო რომ არ იყოს თქვენთვის, გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრი 2013 წელს შეიქმნა იმ ჟამინდელი გარემოს დაცვის სამინისტროს ფარგლებში, ხოლო შემდგომ 2018 წელს განხორციელებული სამინისტროების შეერთების შედეგად ჩვენ დაგვემატა აგრარული კომპონენტი, შესაბამისად წინამდებარე ანგარიში თქვენ მოიხსმენთ განხორციელებულ აქტივობებს, როგორც გარემოს დაცვითი, ასევე აგრარული მიმართულებით. ანგარიში მოიცავს ინფორმაციას საგანმანათლებლო პროგრამების, ახალგაზრდული და პროფესიული ინიციატივების, ტრენინგების, კონკურსების, საინფორმაციო კამპანიებისა და საერთაშორისო პროექტების განხორციელების შესაბამისად ცენტრი თავის საქმიანობის ფარგლებში მოქმედებს საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებული წესის თანახმად, ეყრდნობა რა ორჰუსის კონვენციას, იყენებს რა მდგრადი განვითარების გაეროს მიზნებს, საქართველოს ევროკავშირის ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებულ პრინციპებს და ჩვენი ცენტრის საქმიანობის უმთავრესი მიზანი გახლავთ საზოგადოების გარემოს დაცვითი და აგრარული განათლების ხელშეწყობა და ცნობიერების ამაღლება, გარემოს დაცვითი გადაწყვეტილების მიღების პროცესში საზოგადოების ჩართულობა და გარემოს დაცვითი და აგრარულ ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა. აღნიშნული მიზნების მისაღწევად ცენტრის ძირითადი საქმიანობები წარმოდგენილი არის ეკრანზე. შესაბამისი ციფრებით საანგარიშო პერიოდში და მოიცავს გარემოს დაცვითი და აგრარული განათლების ხელშეწყობა, სკოლამდელი აღზრდის სასკოლო უმაღლესი და ზრდასრულთა განათლების მიმართულებებს, თემატურ ლექცია სემინარებს ორგანიზებას სკოლის მოსწავლეებისათვის, თემატური კონკურსების განხორციელებას, გარემოს დაცვით და აგრარულ საკითხებზე ტრენინგების ჩატარებას, პროფესიულ მომზადება გადამზადების პროგრამის განხორციელებას, საინფორმაციო შეხვედრების ორგანიზებას და სხვადასხვა სახის ინფორმაციის გავრცელებას მრავალფეროვანი საკომუნიკაციო არხების საშუალებით. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი ცენტრი განათლების მიმართულებით, როგორც ფორმალურ, ასევე
ასევე არაფორმალური განათლების მიმართულებით საქმიანობს. სკოლამდელი გარემოს დაცვითი განათლების ხელშესაწყობად ჩვენი ცენტრის ფარგლებში შემუშავებული არის ლიტერატურა, რომელიც გახლავთ შესაბამის ასაკზე მორგებული და საანგარიშო პერიოდში 527 ბაღის პედაგოგი და მეთოდისტის გადამზადება განხორციელდა და ჯამურად 2019 წლიდან დღემდე მთელი ქვეყნის მასშტაბით 3927 ბაღის პედაგოგი და მეთოდისტი გადამზადდა და სწორედაც ეს ლიტერატურა არის, რომელსაც ისინი იყენებენ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში მყოფი მოსწავლეებისათვის და თემები, რომელიც იფარება აღნიშნული სახელმძღვანელოებით ეხება ბიომრავალფეროვნებას, ჩვენ გარშემო ნარჩენების მართვას, წყლისა და ენერგიის დაზოგვას და კლიმატის ცვლილებას. ჩვენ საკმაოდ აქტიურად თანამშრომლობთ განათლების სამინისტროსთან და შესაბამის პროფესიულ წრეებთან. აღნიშნულიდან გამომდინარე, გარემოს დაცვით და აგრარული განათლება სკოლაში დაწყებითი საფეხურის მოსწავლეებისათვის შესაბამის მოდულის საფუძველზე და შესაბამის ლიტერატურის საფუძველზე ცნობიერების ამაღლების მიმართულებით საკმაოდ აქტიურად მიმდინარეობს. საანგარიშო პერიოდში, როგორც ხედავთ, ჩვენ 428 საჯარო სკოლა დავფარეთ, შესაბამისი პედაგოგები გადამზადდა და გადაეცა შესაბამისი ლიტერატურა. ამ მომენტისათვის 2025 წელს ჩვენ დავიწყეთ მუშაობა სახელმძღვანელოზე, რომელიც საბაზისო და საშუალო საფეხურის სკოლის მოსწავლეებს დაფარავენ. აღნიშნული გახლავთ მე-7-მე-12 კლასის მოსწავლეებისთვის, პედაგოგებისთვის შესაბამისი სახელმძღვანელო 18 წიგნს მოიცავს, გარემოს დაცვით საკითხებთან დაკავშირებით სახელმძღვანელო 10 წიგნისგან შემოიფარგლება, ხოლო აგრარული სახელმძღვანელო 8 წიგნს მოიცავს და მიმდინარე წელს 2026 წელს ჩვენ უზრუნველყოფთ მთელი ქვეყნის მასშტაბით აღნიშნული საგანმანათლებლო მოდულისა და შესაბამისი ლიტერატურის საფუძველზე პედაგოგთა გადამზადებას. ახალგაზრდული პროგრამები, რომლებიც ჩვენთვის ძალიან საამაყო პროგრამები გახლავთ, საანგარიშო პერიოდში 218 მოსწავლე იყო ჩართული აღნიშნულ მიმართულებით. აღნიშნული პროგრამები ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის, სწორედაც იმ დეფიციტური პროფესიების ახალისების მიზნით, რომელიც გარემოს დაცვის მიმართულებით არის და აგრარული მიმართულებით. შესაბამისად, ჩვენ 15-17 წლის მოსწავლეებისათვის ეს გახლავთ დამეთანხმებით ის სასაკი, როდესაც მოსწავლე იმყოფება თვითგამორკვევის პროცესში, თუ რა პროფესია უნდა აირჩიოს და შესაბამისად ეს სკოლები იქნება ეს საზაფხულო სკოლა თუ საშემოდგომო ბანაკები უზრუნველყოფს თეორიასა და პრაქტიკის ნაზავს და სწორედაც პრაქტიკაზე დაფუძნებულ სწავლებას. შესაბამისად საანგარიშო პერიოდში ჩვენ გვქონდა ეკოლიდერთა სკოლა, მწვანე ბანაკი, კლიმატის ელჩები, სატყეო სკოლა, აგროსკოლა, ახალგაზრდა მოხალისეთა ქსელი. საანგარიშო პერიოდში და არა მხოლოდ საანგარიშო პერიოდში მათ შორის ხორციელდება მწვანე და აგროსტიპენდიების პროგრამა, რომელიც გახლავთ წამახალისებელი პროგრამა. კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამ, რომ ყოველივე ეს მიზნად ისახავს აგრარული და გარემოს დაცვითი დეფიციტური პროფესიების წახალისებას. მოგეხსენებათ, რომ აღნიშნულ პროფესიებზე აგრარული და გარემოს დაცვით მიმართულებით სწავლა გახლავთ უფასო, თუმცა სტატისტიკა გვიჩვენებს, რომ შემდგომ ეს სტუდენტები, რომლებიც ამთავრებენ საბაკალავრო სწავლებას, არ აგრძელებენ სწავლას აღნიშნულ პროფესიებში, შესაბამისად ფულადი თანხა, რომელიც გამოყოფილი არის როგორც პროფესიული კოლეჯებისათვის, ასევე სამაგისტრო და საბაკალავრო საფეხურისათვის, გახლავთ მხოლოდ და მხოლოდ წამახალისებელი და არა მხოლოდ ფულადი თანხით შემოვიფარგლებთ. ჩვენი სამინისტრო უზრუნველყოფს სტაჟირების სისტემას და დასაქმების ხელშეწყობას და ფაკულტეტები, რომლებიც იღებენ აგრო და ასე ვთქვათ, მწვანე სტიპენდიებს წარმოდგენილი არის ეკრანზე. ჩვენ მთელი ქვეყნის მასშტაბით 10 უნივერსიტეტთან, როგორც კერძო, ისე საჯარო უნივერსიტეტთან თანამშრომლობთ და 12 პროფესიულ კოლეჯთან და შესაბამისი კომისია დგება, რომელიც აქტიური სტატუსის მქონე სტუდენტს და მაღალი აკადემიური მოსწრების სტუდენტს გამოყოფს, რომელიც ჯილდოვდება შესაბამისი აგრო ან მწვანე სტიპენდიით. პროფესიული მომზადება და გადამზადების პროგრამის მიმართულება ფორმალური განათლების ერთ-ერთ მნიშვნელოვან კომპონენტს წარმოადგენს. საანგარიშო პერიოდში გადამზადდა გარემოს დაცვითი მმართველის 12 მონაწილე 2025 წელი დავასრულეთ წარმატებით და ჩვენ განათლების სამინისტროს ხარისხის მიმართულების დეპარტამენტის მიერ მივიღეთ 3 წლიანი აკრედიტაცია და ჩვენ 3 წლის განმავლობაში განვახორციელებთ ტყის ინვენტარიზაციისა და ტაქსაციის მომზადება გადამზადების პროგრამას და გარემოს დაცვითი მმართველის პროგრამას. მოთხოვნა მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ დიდი არის და სწორედაც მიმდინარე თვის ბოლოს ჩვენ დავიწყებთ გარემოს
გარემოსდაცვითი მმართველის კურსს, რომელიც 55 საათიანი გახლავთ და მოგეხსენებათ აღნიშნული. ესე აღნიშნავდი გახლავთ მოთხოვნადი პროფესია ნარჩენების მართვის კოდექსით გათვალისწინებული რეგულაციის თანახმად მოგეხსენებათ ინდივიდუალური მეწარმე იქნება ეს ფიზიკური თუ იურიდიული პირი, ვინც კოდექსით გათვალისწინებული რაოდენობის ინერტულ ნარჩენს, არაყა საყოფაცხოვრებო თუ საყოფაცხოვრებო ნარჩენს მოითხოვს, უნდა ჰყავდეს გარემოსდაცვითი მმართველი, ანუ ნარჩენებზე პასუხისმგებელი პირი, შესაბამისად საკმაოდ დიდი არის მოთხოვნა და არა მხოლოდ თბილისში უზრუნველყოფთ ჩვენ აღნიშნულ კურსს, არამედ აღნიშნული კურსი, რომელიც თეორიაზე და პრაქტიკაზე არის დაფუძნებული, დავფარავთ ასევე მთელი ქვეყნის მასშტაბით, ასე ვთქვათ, ჩვენი ცენტრის მანდატს გარდა იმ ბენეფიციარებისა, რომლებიც აღნიშნეს სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებები, სკოლის მოსწავლეები და უნივერსიტეტის სტუდენტები, გახლავთ სამინისტროს თანამშრომლები და ჩვენ გარემოსდაცვითი და აგრარული განგრძობადი განათლების მიმართულებით და ასევე შესაბამის საჭიროების კვლევაზე დაფუძნებით სამინისტროს თანამშრომლების უწყვეტ განათლებას უზრუნველყოფთ და ჩამოთვლილი არის სანგარიშო პერიოდში რა სახის ტრენინგები განხორციელდა, განსაკუთრებული მნიშვნელობის მქონე 2025 წელს და ასევე 2026 წელსაც იქნება საერთაშორისო ურთიერთობების გაძლიერება, 2025 წელს განხორციელებული რეორგანიზაციის დასრულების შემდგომ ცენტრს დაემატა პროექტებისა და ანალიზის დეპარტამენტი, რომელიც გახლავთ საკმაოდ სტრატეგიული დეპარტამენტი, ცენტრს გაფორმებული აქვს საერთაშორისო მემორანდუმი ბერნის გამოყენებითი მეცნიერების უნივერსიტეტთან და 2025 წელს ჩვენ გავაღრმავეთ ურთიერთობა აღნიშნულ უნივერსიტეტთან, შესაბამისად მიმდინარე წელს აქტიურად ვიმუშავებთ ჩვენს საგანმანათლებლო დაწესებულებებთან იმისათვის, რომ ჩვენს ქართულ სტუდენტებს საშუალება ჰქონდეს საბაკალავრო სწავლების დასრულების შემდგომ სწავლა სამაგისტრო საფეხურზე განაგრძოს ბერნის გამოყენებითი მეცნიერების უნივერსიტეტთან და ერთგვარად ჩვენი ცენტრი გახლავთ დამაკავშირებელი ხიდი საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკის მქონე უნივერსიტეტსა და ჩვენს სტუდენტებს შორის გამოვყოფდი გარემოსდაცვითი მიმართულებით 3706 ტრენინგს, რომელიც საანგარიშო პერიოდში განხორციელდა ტრენინგები კლიმატის ცვლილებით გამოწვეული კატასტროფების რისკების შემცირება, სტატისტიკა წარმოდგენილი არის ჩატარდა სკოლის დირექტორისათვის, საბავშვო ბაღების წარმომადგენლებისა და ახალგაზრდებისათვის, გარემოსდაცვითი დემოკრატია, ადამიანის უფლებები და ვალდებულებები, მუნიციპალიტეტებისათვის ყოველთვის არის გამოყოფილი შესაბამისი სატრენინგო მოდული, იქნება ეს გეოლოგიური და ჰიდროლოგიური საფრთხეები და საფრთხის რუკების გამოყენება, საბაზისო კურსი კლიმატის ცვლილებით გამოწვეული კატასტროფების შესახებ, ტრენინგები აგრარული მიმართულებით 573 ბენეფიციარი იყო აღნიშნული მიმართულებით დაფარული, ეს გახლავთ ფერმერები, პენიტენციური დაწესებულებები, კოლეჯის მასწავლებლები, სტუდენტები, დაინტერესებული პირები, ექსტენსიონისტები და ჟურნალისტები, მაცივარ აგენტზე მომუშავე მოწყობილობების მომსახურე ტექნიკოსა და მეწარმეთა სერტიფიცირებას უზრუნველყოფს ჩვენი ცენტრი, მოგეხსენებათ მონრეალის ოქმით გათვალისწინებული წესის თანახმად პირი, რომელიც ოზონის დამშლელ ნივთიერებებთან მუშაობს, ვალდებულია რომ იყოს სერტიფიცირებული, შესაბამისად ჩვენი ცენტრი უზრუნველყოფს როგორც ფიზიკური პირების, ასევე იურიდიული პირების სერტიფიცირებას, სერტიფიცირებულ ფიზიკურ პირთა რაოდენობა 115 გახლავთ, ხოლო სერტიფიცირებულ მეწარმე ან იურიდიულ პირთა რაოდენობა გახლავთ 61, ეს არის მუდმივი პროცესი და მუდმივად ხორციელდება აღნიშნული პირების სერტიფიცირება, გამომდინარე იქიდან, რომ სერტიფიკატი, რომელიც გაიცემა, არის ვადიანი, ფიზიკური პირებისთვის 5 წლიანი და მეწარმე და იურიდიული პირებისათვის ეს გახლავთ 3 წლიანი. განსაკუთრებულ ყურადღებას გარემოსდაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრი უთმობს ცნობიერების დონის ამაღლებას და ეს აღნიშნულს ვახორციელებს მათ შორის სხვადასხვა თემატური კონკურსებით, იქნება ეს საინფორმაციო საგანმანათლებლო მასალების შექმნა, საინფორმაციო სახის შეხვედრები თუ მწვანე და აგრარული დღეების აღნიშვნა. ჩვენ აღნიშნავთ მწვანე და აგრარულ დღეებს და კიდევ ერთხელ შევახსენებთ საზოგადოებას თუ რა მნიშვნელოვანი არის ცნობიერების ამაღლება აგრარული და გარემოსდაცვითი მიმართულებით. მიმდინარე საგრანტო პროექტებთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომელიც 2025 წელს მათ შორის მიმდინარეობდა, ეს გახლავთ კლიმატის ცვლილებით გამოწვეული კატასტროფების რისკების შემცირება საქართველოში, რომელიც 2019 წლიდან მიმდინარეობს და წარმატებით მიმდინარეობდა 2025 წელს, აღნიშნული პროექტი დასრულდება 2027 წლის ბოლოს და აღნიშნული პროექტი მიმდინარეობს საქართველოს მთავრობის კლიმატის მწვანე ფონდის, შვეიცარიის მთავრობის თანადაფინანსებით და გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით. მინდა აღვნიშნო, რომ პროექტი 2019 წელს, როდესაც დაიწყო, მოიცავდა 10 მუნიციპალიტეტს, ხოლო 2025 წელს საანგარიშო პერიოდში პროექტი მოიცავს 46 სამიზნე მუნიციპალიტეტს და 116 მოწყვლად თემს. პროექტი, რომელიც ასევე მიმდინარე გახდა 2025 წელს
და დაიწყო 2023 წელს და დასრულდება 2028 წელს გახლავთ საქართველოში სატყეო განათლებისა და ცნობიერების დონის ამაღლების ხელშეწყობა GIZ-ის ეკო-ჯორჯიას პროექტის ფარგლებში და ჩვენ უზრუნველყოფთ საინფორმაციო და საგანმანათლებლო აქტივობების განხორციელებას აღნიშნული პროექტის ფარგლებში ჩვენ სამიზნე ბენეფიციარებთან 8 სამიზნე მუნიციპალიტეტთან რომელიც არის პროექტის ფარგლებში გამოყოფილი ტყის მდგრადი მართვის საკითხებთან დაკავშირებით ცნობიერების ამაღლებისა და განათლების ხელშეწყობის მიზნით ასევე პროექტი, რომელიც დაიწყო 2025 წელს და მიმდინარეა და დასრულდება 2027 წელს, გახლავთ ბიომრავალფეროვნების სტრატეგიისა და სამოქმედო გეგმის ეგრეთ წოდებული NBSAP-ის შემუშავება და საქართველოში ადაპტაციის ეროვნული გეგმის NAP-ის შემუშავების შესაძლებლობების გაზრდა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი გახლავთ ჩვენთვის 2025 წლის ბოლოს დავიწყეთ ჩვენ უკვე ყველა პროცედურა, რომელიც უზრუნველყოფს NAP-ის ეგრეთ წოდებული კლიმატის ადაპტაციის, ქვეყნის კლიმატის ადაპტაციის ეროვნული გეგმის წარმატებით განხორციელებას, რომელიც დასრულდება 2027 წლის ივნისში და დასრულებულ საგრანტო პროექტებთან დაკავშირებით საანგარიშო პერიოდში მინდა ხაზი გაუსვა, ეს გახლავთ სასოფლო-სამეურნეო ცოდნის მხარდაჭერა, ეს გახლავთ გაეროს განვითარების პროგრამის პროფესიული ეგრეთ წოდებული VET-ის მესამე ფაზა, რომლის ფარგლებშიც შემუშავდა ტრენინგ მოდულები, საექსტენციო პაკეტები, ჩატარდა სასოფლო-სამეურნეო ცოდნისა და ინოვაციების სისტემის რეგიონული კონფერენცია, სოფლის მეურნეობის დარგების პოპულარიზაციის მიზნით ჩატარდა საინფორმაციო შეხვედრები სტუდენტებთან და დავამატებდი არა მხოლოდ სტუდენტებთან, ეს იქნებოდა ჟურნალისტები თუ სხვადასხვა ჩვენი საზოგადოების წარმომადგენლები, ასევე 2025 წელს დასრულდა მეხუთე ეროვნული შეტყობინების შესაბამისი 2 წლიანი პროექტი და მომზადდა ანგარიში გამჭვირვალობის თაობაზე, ეგრეთ წოდებული BTR-ი, განხორციელდა შეხვედრები. ეს გახლავთ ის ინფორმაცია, რომელიც 2025 წლისათვის მინდოდა რომ მომეწოდებინა და რაც შეეხება 2026 წლის გეგმებს, როგორც აღვნიშნეთ, ჩვენ აქტიურად ვაგრძელებთ თანამშრომლობას პროფესიულ კოლეჯებთან, საგანმანათლებლო დაწესებულებებთან, სკოლამდელი ახსნის დაწესებულებებთან, როგორც აღვნიშნე, საერთაშორისო მიმართულებით არაერთ აქტივობას განვახორციელებთ იმისათვის, რომ ჩვენს მომავალ თაობას კონდეს უფრო მეტი შესაძლებლობა დაეუფლონ წარმატებულ საზღვარგარეთის პრაქტიკას, ხოლო შემდგომ დაბრუნდნენ ჩვენ ქვეყანაში და დაეუფლონ სწორედაც იმ დეფიციტურ პროფესიებს, რომლებიც არის და ერთს გამოვყოფთ დასასრულისათვის ძალიან დიდი ყურადღება დაეთმობა იმ მოწყვლად ბენეფიციარებს, რომლებიც არიან შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები, ჩვენ დავფარავთ ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებს, საზღვრისპირა სოფელში მყოფ პირებს იმისათვის, რომ თანაბარი შესაძლებლობა იყოს განათლების ხელშეწყობის და ინფორმაციის მიწოდების თვალსაზრისით და ასევე განსაკუთრებულ ყურადღებას ვაქცევთ ჩვენ პენიტენციურ დაწესებულებებში მყოფი მსჯავრდებულების ცნობიერების ამაღლებას, აგრარული მიმართულებით, საკმაოდ წარმატებით მიმდინარეობს ტრენინგები და აღნიშნული ტრენინგების საფუძველზე მოწყობილი არის შესაბამისი მეურნეობა, როგორც მერვე დაწესებულებაში, ასევე მე-18 დაწესებულებაში და ერთგვარად აღნიშნული გახლავთ ჩვენი ძალიან მცირედი წვლილი მსჯავრდებული პირების რესოციალიზაციისა და აღდგენითი მართლმსაჯულების ხელშეწყობის პროცესში. ძალიან დიდი მადლობა. თამთა უღმესი მადლობა, ნამდვილად ანგარიში ძალიან საინტერესო იყო. კითხვები ხომ არა გვაქვს ქალტონ თამთასთან? გთხოვთ ქალტონ გრეტა. მოგესალმებით, წარმატებებს გისურვებთ, ძალიან საინტერესო და ინფორმაციული იყო თქვენი პრეზენტაცია. მე უბრალოდ მინდა რომ აღნიშნეთ, რომ ძალიან ბევრ სეგმენტთან ხართ მოკლედ ინფორმაციის თვალსაზრისით, გაცვლის თვალსაზრისით, შესული ეს იქნება სკოლა, უნივერსიტეტი, კოლეჯი. უბრალოდ შეიძლება დროისთან გამომდინარე ვერ მოხერხ და მაინტერესებს არის ისეთი ნაწილი, რომელსაც არც ეხება, ანუ არც სკოლის მოსწავლეა, არც უნივერსიტეტში. ამ მიმართულებით გააქვთ რამე შემუშავებული აი მოხალისის ინსტიტუტი, ან და თუ არის საინფორმაციო რგოლებს თუ აკეთებთ, რომლებიც ძალიან ინტენსიურად ახლა სოციალური ქსელი მოგეხსენებათ ყველასთვის ხელმისაწვდომია და სოციალურ ქსელში თუ თავსებთ არ აქვს მნიშვნელობა, რომელი პლატფორმა იქნება საინფორმაციო რგოლებს, რომელიც უშუალოდ კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით არის, თუნდაც ეს დაბინძურება როგორ არ შეიძლება, ან გამონაბოლ რა შედეგები მოყვება ამ მიმართულებით. ძალიან დიდი მადლობა აღნიშნული კითხვისათვის. რა თქმა უნდა, დაგეთანხმებით, გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრში ერთ-ერთ ყველაზე დიდ და სტრატეგიულ სამსახურს წარმოადგენს საინფორმაციო სამსახური და ჩვენ სწორედად საინფორმაციო სამსახურის მეშვეობით ვახორციელებთ არაერთ პროექტს. თქვენ სოციალური ქსელი აღნიშნეთ და ჩვენი სოციალური ქსელებით მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ინფორმაციას, რომელსაც ვათავსებთ და იქნება ეს ნარჩენების მართვასთან დაკავშირებით, ჰაერის ხარისხის დაბინძურება
ცენზურებასთან დაკავშირებით, პლასტიკის აკრძალვასთან დაკავშირებით თუ ასე შემდეგ, შესაბამისი ვიდეო რგოლებით, შესაბამისი საინფორმაციო კამპანიებით მივაწოდოთ ჩვენს მოსახლეობას გამომდინარე იქიდან, რომ აღნიშნული ალბათ დამეთანხმებით ეხება არა მხოლოდ ჩვენი მომავალი თაობის წარმომადგენლებს, არამედ ზოგადად ვრცელდება ყველაზე ახალგაზრდა მოხალისეებს ქსელი ახსენეთ თქვენ და სწორედაც პროექტი, რომელიც მე ვახსენე, კლიმატის ცვლილებით გამოწვეული მომეტებული რისკების შემცირება საქართველოში მოიცავს ასევე ახალგაზრდა მოხალისეთა ქსელს და ჩვენ მთელი ქვეყნის მასშტაბით ვაცხადებთ საჯაროდ აღნიშნულთან დაკავშირებით და შესაბამისი ასაკის მოსწავლეები ერთვებიან და ისინი არიან ერთგვარად მოხალისეთა ქსელის წევრები. ძალიან მიხარია, რომ ჩვენი საინფორმაციო კამპანიებით გამოცხადებული კონკურსებით არა აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება ტყის მდგრად მართვაზე თუ ასე შემდეგ, ჩართულობა და დაინტერესება არის საკმაოდ დიდი. აქედან გამომდინარე ჩვენი საინფორმაციო მიმართულებით არაერთ საინფორმაციო კამპანიას შევთავაზებთ მათ შორის საზოგადოებას, რომელიც მორგებული იქნება ფართო საზოგადოებაზე და არა მხოლოდ იმ ძირითად ბენეფიციარებზე, რომელიც შედის ჩვენი სამინისტროს მანდატში. დიდი მადლობა, სხვა კითხვები ხომ არ არის? ქალბატონ თამთა, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და ერთი კითხვა მექნება მე პირადად, რადგან ცენტრის შექმნის თავდაპირველი იდეა, გარემოსასუთ განათლება, ასე თქვა, შემდგომ წლებში დაემატა. ცენტრი შექმნილი არის ორჰუსის კონვენციის მიზნების განსახორციელებლად 2013 წელს და მისი ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ფუნქცია არის, ასე ვთქვათ, ანგარიშგება ორჰუსის კონვენციასთან. ბოლო წლებში განხორციელებული რეფორმების შედეგად ჩვენ, ასე ვთქვათ, ის საქმიანობა, რომელიც ორჰუსის ცენტრთან არის დაკავშირებული, გადავიტანეთ გარემოს ეროვნულ სააგენტოში, მათ შორის საზოგადოების მონაწილეობის კომპონენტი, იმიტომ რომ პრინციპში მართვის კუთხით ეს ასე უფრო ეფექტიანი იქნებოდა, რომ ერთხელში ყოფილიყო დოკუმენტების გაცემა, გარემოზე მოქმედების შესაბამისი დოკუმენტის გაცემა და ასე ვთქვათ, საჯარო განხილვების უზრუნველყოფა. თვითონ ორჰუსის კონვენციასთან ანგარიშგების ფარგლებში ეს ფუნქცია თქვენთან არის კვლავ დარჩენილი თუ გადავიდა სააგენტოში? ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მაია. კი ბატონო, ორჰუსის ცენტრად არის ხოლმე წოდებული გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრი და მოგეხსენებათ აღნიშნული გახლავთ სამსაფეხუროვანი და მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი არის ჩვენ როგორც ვეძახით საჯარო განხილვები და საზოგადოების გარემოს დაცვით მართლმსაჯულებაზე ხელმისაწვდომობის ნაწილი. სწორედ აღნიშნეთ თქვენ გარემოს ეროვნულ სააგენტოში 2025 წლის ივლისის ბოლოს გადავიდა გეზშ და სკოპინგის ნაწილი, თუმცა ჩვენ და ანგარიშვალდებულება შესაბამისად მათ აქვთ ამ ნაწილში, თუმცა ცენტრს დარჩა ის მანდატი, რაც ინფორმაციის გავრცელება და საზოგადოების ინფორმირება ჰქვია და ჩვენ უზრუნველყოფთ შესაბამისად საზოგადოების ინფორმირებას და მათ შორის საჯარო განხილვებში ჩართვას იმ თვალსაზრისით, რომ ინფორმაცია უნდა იყოს თავმოყრილი ჩვენს, ასე ვთქვათ, საინფორმაციო ქსელებში, რაც შეეხება შესაბამისი პოლიტიკის დეპარტამენტი უზრუნველყოფს ანგარიშგებას ორჰუსის ცენტრთან, რომელიც არის რეალურად რის საფუძველზეც არის შექმნილი, თუმცა საინფორმაციო ნაწილი მაინც დარჩა ჩვენთან და ჩვენ აქტიურად ვართ ჩართული იმ ნაწილში, რასაც ქვია საჯარო განხილვები, ოღონდ გეზშ და სკოპინგის გამოკლებით. გასაგებია, დიდი მადლობა. კითხვები თუ არა გვაქვს, ქალბატონ თამთა, დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. ახლა შეგვიძლია გადავიდეთ ასე ვთქვათ, დასკვნით ნაწილზე. პირველი მინდა გთხოვოთ, რომ ცნობად მივიღოთ გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრის დირექტორის მიერ წარმოდგენილი 2025 წლის ანგარიში ცენტრის, გთხოვთ. და ახლა კენჭისყრაზე მინდა დავაყენო რაჭის დაცული ტერიტორიების შექმნისა და მართვის შესახებ კანონი, ოღონდ ბატონ ზურაბ, ჩემი ბრალია გამორჩა ერთი შენიშვნით. ავხსნი ამ შენიშვნის შინაარსს, ჩვენ როდესაც ამ კანონპროექტის განხილვა დავიწყეთ და ეხლა აპარატთანაც მქონდა ამაზე საუბარი, ერთ-ერთი მომენტი იყო გარდამავალი პერიოდი, ასე ვთქვათ, უკვე დაწყებული ადმინისტრაციული, უკვე გაცემული ლიცენზიები და ნებართვები, მათ შორის იმ დაცულ ტერიტორიებზე, რომელსაც ჩვენ ახლა ვქნით, ეს არის ბუნების ძეგლები. გარდამავალდებულება, სადაც გვიწერია, რომ დაწყებული ადმინისტრაციული წარმოებებიც უნდა გაგრძელდეს, პარალელში ვქნით დაცულ ტერიტორიებს, შესაბამისად ჩემი პირადი მოსაზრებაა, რომ
დაწყებული ადმინისტრაციული წარმოებები ჩვენ გარდამავალში აღარ უნდა გვეწეროს, თუმცა რა თქმა უნდა ის რესურსი, რომელიც უკვე ლიცენზირებულია და რომელზეც უკვე გაცემულია ნებართვები, მათ თავისი ფუნქცია უნდა შეასრულონ, იმიტომ რომ ასე თქვა სახელმწიფო მაშინ გაცა ლიცენზიები და ნებართვები, როდესაც დაცული ტერიტორიები არ იყო შექმნილი. თუმცა დაცული ტერიტორიების შექმნის პარალელურად დაწყებული ადმინისტრაციული წარმოებები მე არ მიმაჩნია სწორედ რომ ჩვენ დავტოვოთ ასე ვთქვათ გარდამავალ ეტაპზე ჩვენ კანონპროექტს განვიხილავთ უკვე გასული წლის შემოდგომით და შესაბამისად ბევრ შეეძლო დაეწყო ადმინისტრაციული წარმოებები რაც თავისთავად შინაარსობრივად გამორიცხავს რომ წიაღის მოპოვება და ბუნების ძეგლი ჩვენ ერთდროულად ასე ვთქვათ თანაბარსომიერად კარგად განვახორციელოთ, იმიტომ რომ წიაღის მოპოვება თავის შინაარსით ცდება ბუნების ძეგლის და ზოგადად ეროვნული პარკის შინაარს, ასე რომ მინდა კომიტეტის წევრებს ვთხოვო, რომ ამ შენიშვნით უყაროთ კენჭი, თუ რაიმე კითხვები გაქვთ, ან ბატონ ზურაბს თუ უნდა რაიმეს დამატება, გთხოვთ, შეგიძლიათ ადგილიდან ბატონ ზურაბ. გმადლობთ ხალბატონ მაია, ეს შენიშვნა ეხება კანონის მე-7 მუხლის მეორე პუნქტს აქვე პუნქტზე ალაპარაკი. აქ არის ორი ნაწილი. ერთი არის სასარგებლო წიაღისეულის სარგებლობასთან დაკავშირებული ურთიერთობები და მათ შორის ზუსტება ლიცენზიის გაცემის მიზნით დაწყებულ საქმის წარმოებაზე. მე მაინც მგონია რომ ჩვენ 2026 წლის შემოდგომაზედაც კი ისე ვაგრძელებთ ურთიერთობას და გამოყენებას ძველი ნორმატიული ბაზის, მათ შორის ტყის კოდექსის დებულებები იქნება გამოყენებული, რომელიც გარდამავალ დებულებებშია ასახული. და ეს ზოგადი დებულება უზრუნველყოფს იმას, რომ სადღაც ხელოვნური წყვეტა არ მოგვიწიოს უკვე ასე იგი არსებული სასარგებლო წიაღისეულის სარგებლობასთან დაკავშირებულ ურთიერთობას და მათ შორის შეიძლება სავარაუდოდ იყოს ისეთი საქმის წარმოება, რომელიც კანონმდებლობის ფარგლებში თავსდებოდეს, საჭირო იყოს და მისი შენარჩუნება პირობითად ზამთრის გარდამავალ პერიოდში ეს საუბრობ 26-27 წლის ზამთრის პერიოდზე იყოს მიზანშეწონილი. ამიტომ ჩვენ შევინარჩუნეთ ეს დებულება არსებული სახით. სადაც გვიწერია რომ ახალი კანონის ესე იგი ამ დაცული ტერიტორიების გაფართოების მომწესრიგებელი დებულებების ძალაში შესვლამდე არსებულ სასარგებლო წიაღისეულის სარგებლობასთან დაკავშირებულ ურთიერთობებზე ამ კანონის მოქმედება არ ვრცელდება. ეს არის უკვე არსებული ურთიერთობები და ასევე ლიცენზიის გაცემის მიზნით დაწყებული საქმის წარმოებაც. ყოველ შემთხვევაში მე თუ საჭიროა ჩვენ შეგვიძლია კატეგორიულად ამას ვეწინააღმდეგებოდი პირველ მოსმენაზე და გამიკვირდა მე ახლა აპარატსაც საყოდორი უთხარი, იმიტომ რომ პირველ მოსმენაზე განვიხილეთ ეს ჩვენ თემა. მე თანახმავარ რომ დაცული ტერიტორია საერთოდ არ შევქმნათ იქ სადაც ჩვენ დაწყებული გვაქვს ადმინისტრაციული წარმოება და წიაღის მოპოვება ამ შემთხვევაში არის უპირატესი, იმიტომ რომ ასე ვთქვათ ერთდროულად წიაღის მოპოვება და დაცული ტერიტორიის ბუნების ძეგლის შექმნა თუნდაც ან ეროვნული პარკის ერთმანეთთან შეუთავსებელი არის, ამიტომ მე მზად ვარ იგივე სესიაზე შეგვიძლია ჩვენ კოორდინატები დავაკორექტიროთ, ამოვიღოთ ის ტერიტორიები, სადაც ჩვენ დაწყებული გვაქვს ადმინისტრაციული წარმოება წიაღის მოპოვების შესახებ და დავტოვოთ მხოლოდ ისეთი ადგილები და ეროვნული პარკის შესაქმნელად, სადაც წიაღის მოპოვება არ გვაქვს დაგეგმილი. ბუნებრივია, არ უნდა უკვე გაცემულ ლიცენზიებს ეს არ უნდა ეხებოდეს. ჩვენ წარმოვიდგენთ ჩვენ პოზიციას ამასთან დაკავშირებით, ან დავაზუსტებთ და უფრო ისეთ მოცულობით ინფორმაციას მოგართვით. კი ბატონო. კომიტეტის წევრებს ხომ არა აქვთ ამ საკითხთან დაკავშირებით საკუთარი მოსაზრება, იმიტომ რომ მინდა გთხოვოთ, რომ ამ შენიშვნით უყაროთ კენჭი. გთხოვთ უყაროთ წარმოდგენილი შენიშვნით კენჭი კანონპროექტს. ძალიან დიდი მადლობა. შეგვიძლია კომიტეტის ხდომა დახურულად გამოვაცხადოთ. დიდი მადლობა სამინისტროს წარმომადგენლებს და დიდი მადლობა კომიტეტის წევრებს მონაწილეობისთვის.